ვიცილოთ ეს უღელი გადავაგდოთ ეს დასავლური უღელი. რაღაც ველოდებით, მაინტერესებს. მართლა, აი როგორც გავრილოვის ღამე მოაწყვეს. ისეთი რაღაცეები ხო შეიძლება კიდე მოაწყონ აქა. თან უამრავი საცეცეები აქვთ ეს პარტიები, არასამთავრობოები, NGO-ები, ლაბორატორიები და ამიტომ რაღაცა ხელისუფლებამ უნდა დაგეგმოს სპეცოპერაცია ერთჩვენიერ დღეს და აი როგორც ფეთიულა გვინეხის აი მომხრეებს აი დაერია ერდოღანი ისე დავერიო თუნდა კანონიერი მეთოდებით. ეხლა მე ფიზიკურ დარევაზე არ ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა. აი იმიტომ რომ სანამ ბოდიში და ჩვენ მას გვიზამენ, შეგვიქმნიან პრობლემას, მე მგონი ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ამ ქვეყნის ბედი. აი ესე მიმაჩნია.